Tamaris დასახლებაში ბიზნეს ცენტრის მშენებლობის პროცესი დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ და ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებლებმა დაათვალიერეს. 4 სართულიან კომპლექსში რკინიგზისა და ავტოსადგურების მომსახურების ცენტრები, 500 ადგილიანი ავტოპარკინგი და სხვადასხვა სავაჭრო ობიექტები განთავსდება. ავტოსადგურისთვის კომპლექსში გათვალისწინებულია 15 საოფისე ფართი. სატრანსპორტო სამგზავრო კომპანიებისთვის ბიზნეს ცენტრში სამომავლოდ 200 ადამიანის დასაქმება იგეგმება. მშენებელი კომპანია შეპესე ჯორჯია ინი კომპლექსის ასაშენებლად 8 მილიონ ამერიკულ დოლარს ის ინვესტიციას ახორციელებს. მშენებლობის დასრულება წლის ბოლოსთვის არის განსაზღვრული. შეგახსენებთ, ობიექტის მშენებლობა ასლან აბაშიძის მმართველობის პერიოდში დაიწყო, თუმცა პროცესი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში შეჩერებული იყო. წლის ბოლომდე დასრულდება აღნიშნული პროექტი, ფიქრობ ზაფხულისთვის ნაწილი გაიხსნება და ბაქანი სკინიგზის სადგური ფუნქციონირებს. ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ბათუმისთვის, როგორც ტურისტული ქალაქისთვის, იმიტომ რომ სკინიგზის საკეთი ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო ბათუმისთვის და სტუმრებისთვის, ასევე ვიზიტორებისთვის. ჩვენ წელს შეგვეძლება ძალიან კომფორტულად და კარგად მომსახუროთ ჩამობძანებულ სტუმრებს. გავეცანით, რა შეიძლება განთავსდეს აქა და როგორი პროექტი შეიძლება განხორციელდეს. ამ ეტაპზე ვთვლით, რომ აღნიშნული მშენებლობა ქალაქს მოუხდება. კიდევ ერთხელ ჩემსაც მოგახსენებთ, პროექტი თვითონ არქიტექტურულადაც შეთანხმებულია. ამიტომ ნახოთ, ახლა ძირითად შეკითხვები გქონდა ჩვენ დეტალებთან დაკავშირებით, პროექტთან დაკავშირებით, როგორ განხორციელდება, ვთქვათ, გადასასვლელების გაკეთება, ანუ გავიარეთ ის დეტალები, რათა შემდგომში, ვთქვათ, რაღაც ხარვეზი არ განხორციელდეს. აღნიშნული ობიექტის ინვესტიციები შეადგენს 8 მილიონ დოლარს ამ ეტაპზე. სამუშაოები დაიწყო შარშა ნოემბერში. მოსაცდელი დარბაზის ამუშავებას ვარაუდობთ სეზონის დაწყებისთანავე. პარალელურად ზედა სართულების მოპირკეთება გაგრძელდება, ზემოთ მოიწყობა კომერციული დარბაზები, რომელიც ასევე უზრუნველყოფს მგზავრების უკეთ მომსახურებას.